ზე რომელიც აწუხებთ მეშახტეს, ტრიბულელი მეშახტეები გაიფიცნენ ისევ გასულ წელს. ისინი დასაქმებულისგან ღირსეული და უსაფრთხო შრომის პირობების შექმნას ითხოვდნენ. მაშინ სახელმწიფო ჩაერთო პროცესში და დასაქმებულებს აღუთქვა, რომ ისინი განაცდურსაც აიღებდნენ და შახტი მხოლოდ მას შემდეგ გაიხსნებოდა, რაც შრომის უსაფრთხო გარემო გამოსწორდებოდა. თუმცა რა ხდება ახლა? მიუხედავად ამისა, მოკლედ მეშახტეები დაბრუნდნენ სამუშაოებზე, პრობლემები ჯერ კიდევ ვერ მოგვარდა. ტყიბულელი მეშახტეები კი ისევ იფიცებიან იმავე მოთხოვნებით, რა მოთხოვნებითაც ჩარჩან გაიფიცნენ გიორგი ცინცაძე, ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის მკვლევარი. შემოგვიერთდება და მეც გვიამბობს იმ პროცესებზე, რომელიც ტყიბულში მიმდინარეობს. თბილისში გამართეს შეხვედრები ტყიბულელმა მეშახტეებმა, გაფიცვა დაიწყეს და მოკლედ ამ კორონავირუსის ირგვლივა მთელი მედიის ყურადღება გადართული, რის გამოც შესაძლოა მსგავსი საკითხები შრომელთა უფლებები და ასე შემდეგ მედიის ობიექტივს მიღმა დარჩეს. ჩვენ რა თქმა უნდა ესეთი თემები არ გამოგვეპარება და ვისაუბრებთ დღეს. ჩვენ დაუთმეთ პირველი გაფიცვის პერიოდში. გაფიცვის წინა დღესაც საუბრობდით ამ საკითხს. სტუმარი ხაზზეა, როგორც გვატყობინებენ, საღამშვიდობის. გამარჯობა. მადლობა რომ მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში. დავიწყოთ პირდაპირ თემაზე საუბარი. დღეს EMC-ის ოფისში გამართა ბრიფინგი. მეშახტეები რამდენიმე დღეა უარს ამბობენ საკუთარი საქმიანობის განხორციელებაზე. რაზე არის საუბარი? რატომ იფიცებიან ტყიბულელი მეშახტეები ამჯერად? კიდევ ერთხელ რომ მოგვიყვეთ მოკლედ და რაღაცა შეჯამებასავით რო გითხრათ, რა მდგომარეობა ახლა ტყიბულში? დიახ, დიდი მადლობა, რომ მოგვეძა საშუალება ამ თემაზე საუბრის. ეს გაფიცვის ფორმა ჯერჯერობით ამ აქციას არ აქვს, თუმცა შეიძლება ეს ფორმაც მიიღოს. ეს დამოკიდებულია რამდენიმე ფაქტორზე. მეშახტეებს აქვს რამდენიმე მოთხოვნა. დღევანდელი პრესკონფერენციაც, მათ შორის ამ მოთხოვნების გაჟღერებას ემსახურებოდა. მეშახტეები რამდენიმე კვირა არის უკვე ამას აჟღერებენ, მას შემდეგ რაც ძიძიგურის შახტი, როგორც იცით, ტყიბულში ფუნქციონირებს ორი შახტი, მინდელის და ძიძიგურის შახტი, რომელიც ერთმანეთთან დაკავშირებულია. კომპანიამ რამდენიმე კვირის წინ მიიღო გადაწყვეტილება, რომ მინდელის, კასრად ძიძიგურის შახტი დროებით გააჩეროს, რადგან იქ ერთ-ერთი ინფრასტრუქტურული კომპონენტი არის გამოსაცვლელი, და ამას მოყვა მეშახტეთა პროტესტი, რადგან მათ სამუშაო ადგილამდე მისვლა მოუწევდათ სავენტილაციო გვირაბით, სწორედ ამ სარემონტო სამუშაოების განმავლობაში რამდენიმე თვით მოუწევდათ ასე სიარული. მაშინ მათ გამოთქვეს თავისი უკმაყოფილება ამასთან დაკავშირებით და რამდენიმე დღე უარს აცხადებდნენ შახტის ჩასვლაზე. ამას არ ქონდა გაფიცვის ფორმა, ეს უფრო ითვლება იძულებით მოცდენად, რადგან მაშინ კომპანია ვერ უზრუნველყოფდა მათ უსაფრთხო გადაადგილებას სამუშაო ადგილამდე. თუმცა დღეს მოთხოვნები რამდენადმე შეიცვალა, მას შემდეგ რაღაც კომუნიკაცია შედგა მეშახტეებსა და კომპანიას შორის. დღეს მოდიფიცირდა ეს მოთხოვნები. დღეს საუბარი არის იმაზე, რომ პირველ რიგში მეშახტეები ითხოვენ მაშინ ამ პროტესტის დროს დაგროვილი გაცდენილი დღეების სრულად ანაზღაურებას. ეს არის პირველი მოთხოვნა. თუმცა ამის უფლება, ანუ გადაუხდის თუ არ გადაუხდის კომპანიას კანონმდებლობით, თუ არ ცდები აქვს, ხომ როგორ არის თქვენ შემთხვევაში? ანუ ეს არის კეთილნებაზე თუ აუცილებლად ასანაზღაურებელი არის ეს განაცდური? ეს განაცდური, რადგან ეს არის კომპანიის პასუხისგებლობა, არ ითვლება იმათ, რომ დავუშვათ დამსაქმებლებმა საკუთარი მიზეზებით. აქ არ არის საუბარი იმაზე, რომ დასაქმებულებმა საკუთარი მიზეზით ვერ მოახერხეს მუშაობა, ანუ ვერ ითვლეს სამუშაოზე. აქ არის საუბარი იმაზე, რომ მათი სამუშაო ადგილამდე მისვლა ელემენტარულად ვერ უზრუნველყო დამსაქმებელმა და შესაბამისად ეს ვერ იქნება დასაქმებულის პასუხისგებლობა. ეს შრომის კოდექსის მიხედვით ითვლება იძულებით მოცდენას და ითვალისწინებს სრულ ანაზღაურებას დასაქმებულების ამ მთელი გაცდენილი დღეების. ბატონ გიორგი, აი ამ მოკლედ სამუშაოს არ შესრულების და გარიდების, მოკლედ ამ იმ გარემოდან, რომელსაც თვლიან მეშახტეები, რომ არ არის უსაფრთხო, უდევს საფუძვლად დასკვნა, აუდიტის დასკვნა, რომელიც გერმანულმა აუდიტორმა კომპანია DMT-მ განახორციელა, ხო? ჩვენთვის, როგორც არის ცნობილი, მეშახტეების ერთ-ერთი მოთხოვნა არის ამ აუდიტის დასკვნის გასაჯაროებაც, რომელსაც რატომღაც არ ვიცი, ჩვენ ვერ მივიღეთ ჯერ პასუხი. არასაჯაროობენ, არ არის საჯარო განხილვაზე გამოტანილი ჯერ ეს დასკვნა. და როგორც გამოჩნდა, არც ამ რეკომენდაციებს არ ითვალისწინებს კომპანია. რა წერია ამ დასკვნაში? კიდევ ერთხელ რო გითხრათ, სამუშაო პირობების რა დარღვევებზე არის საუბარი და რატომ ვერ ხერხდება რეკომენდაციების გათვალისწინება კომპანიის მხრიდან? თქვენ თუ გაქვთ ინფორმაცია კომპანიისგან? ხო, რაც შეეხება დასკვნას, ეს არის უკვე შემდეგი მოთხოვნა, არის რომ ეს დასკვნა, რომელიც 2000
18 წლის ფატალური ინციდენტების შემდეგ თქვენ იცით რომ ტყიბულში გაჩერებული იყო ნახშირმოხვევებითი სამუშაოები და მაშინ ჯანდაცვისა და შრომის სამინისტრომ ამ გერმანულ აუდიტორულ კომპანიას, გერმანულ საინჟინრო აუდიტორულ კომპანიას შეუკეთა ეს ძალიან მოცულობითი დასკვნა, აუდიტორული დასკვნა, რომელიც მზად იყო დაახლოებით 1 წლის წინ 2018 წლის იანვარში, თუმცა არ იყო გასაჯაროებული, ხელმისაწვდომი არ იყო არავის მთელი წლის მანძილზე, მხოლოდ დეკემბერში გახდა ხელმისაწვდომი მათთვის, ვინც ეს გამოითხოვა, თუმცა არ მას არ მოყოლია საჯარო, არანაირი საჯარო განხილვა და არ მოყოლია მათი ინტერპრეტა ამ დასკვნის ინტერპრეტაცია ჯერჯერ აღგვიგვია სახელმწიფოს მხრიდან, ანუ რისთვის შეუკეთეს ეს დასკვნა და შემდეგ რა ზომებს მიიღებენ მის მხრივ, ჯერჯერობით არის აბსოლუტურად ბუნდოვანი. ხო, რაც შეეხება იმას, რომ შიგნით რა წერია, ეს დასკვნა რამდენიმე ძალიან ფართო საკითხს მოიცავს. ერთი მხრივ ეს არის ზოგადი შეფასება შახტში არსებული მდგომარეობის და იქ არის საუბარი იმაზე, რომ არსებული მდგომარეობა არის საფრთხეშემცველი, უკიდურესად საფრთხეშემცველი, მთელი რიგი კომპონენტები ინფრასტრუქტურული არის აბსოლუტურად ამორტიზებული, მათ შორის მიწის შა ტრანსპორტი, მათ შორის გვირაბი, რომლის კედლები და ჭერი არ არის მდგრადი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. საუბარი არის იმაზეც, რომ დღეს მინდელის შახტში ნახშირმოპოვების სამუშაოები მიმდინარეობს ძამძიმე ფიზიკური შრომის ხარჯზე და რომ პირდაპირ სიტუაციით ესე წერია, რომ მოპოვების პროცესი საერთოდ არ არის მექანიზებული და საუბარი არის რაც თავარია იმ ნაწილზეც, რომ რისი რაზომებია მისაღები მოკლევადიან, საშუალოვადიან და გრძელვადიან პერსპექტივაში იმისთვის, რომ იქ მუშაობა აღარ იყოს ისეთ საფრთხეშემცველი, ან რომ რაღაცნაირად გონივრულ რისკს დაექვემდებაროს. და ეს არის ძალიან მოცულობითი დასკვნა და ამის შესახებ საერთოდ არ იციან ადგილზე მეშახტეებმა, სამათვის არავის არ გაუცნია ეს დასკვნა. ახლა ჩვენ რამდენჯერ მოვიყავთ ჩასულები და ესე რაღაც საველე პირობებში ამაზე საუბარი ქონდა, მაგრამ თავისთავად სახელმწიფო გადაწყვეტები გამოიტანა თავისი შეკვეთილი დასკვნიდან არის ჯერჯერობით აბსოლუტურად ბუნდოვანი. და ერთ-ერთი მოთხოვნაც ესაა ზუსტად, რომ მეშახტეებს შეხვდეს სახელმწიფო და უთხრას რისკს შეუკეთა ეს დასკვნა და რას აპირებს მისი რეკომენდაციების მიხედვით. კი ბატონო, ბატონ გიორგი, დღეს სოფო კილაძე ესაუბრა გაფიცულს ვეღარ ვიძახი, სიტყვას ეს არ არის გაფიცო თქვენ თქვით, ანუ მეშახტეებს, რომლებიც ითხოვენ და აქვთ პრეტენზიები და სამწუხაროა, რომ მეშახტეთა შრომითი უფლებები მუდმივად ირღვევაო. ასეთი განცხადება გააკეთა სოფიო კილაძემ, რომელიც არის ადამიანის უფლებათა დაცვისა და სამოქალაქო ინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარე. როგორ აი მხოლოდ რაღაცა იმწუხარების გამოთქმით შემოიფარგლება ბოლო პერიოდში რაღაც მართველი გუნდის ჩართულობა, თქვენ რაში ხედავთ მათ როლს, რომ იყოს რაღაც მიღწეული შედეგი კონკრეტული? კი, აი თქვენ თუ მოусმინეთ მეშახტეების მიმართოსაც, რომელიც აი რამდენიმე წელს წინ გავრცელდა კიდევაც, ხო? იქ და ამაზე იყო საუბარი, რომ ტყიბულთან დაკავშირებით მუდმივად ისმის ეს საუბარი იმაზე, რომ იქ არსებული მდგომარეობა არის მიუღებელი, რომ სახელმწიფო აპირებს, რომ ამას ტერიტორია დაუსვას, ეს წლების განმავლობაში გრძელდება. ხო, მხოლოდ დღეს არ დაწყებულა ამაზე საუბარი, თუმცა ეს დასკვნა ცოტათ იმ კონტექსტში შეიქმნა, როცა სახელმწიფო ამით რაღაცნაირად აღიარა, ხო, თავის დროზე, როცა ეს დასკვნა შეუკვეთა, როცა ამის აღიარება უკვე, ამის არაღიარება უკვე შეუძლებელი ხდებოდა, ხო, ფატალური ინციდენტების შემდეგ 2018 წლის, სახელმწიფო მუდმივად ამას თითქოს აღიარებს, რომ იქ არის შექმნილი რაღაცა მუდმივი კრიზისის პირობები. თუმცა ამას როგორც წესი ეს არაფერს არ ცვლის შახტში და ამაზე საუბრობენ ყველაზე უკეთ მეშახტეები, რომ მათ მუდმივად ესმოდა სახელმწიფო მხრიდან ის, რომ მდგომარეობა შეიცვლებოდა, თუმცა წლებია არაფერი არ იცვლება ფუნდამენტურად შახტში. შესაბამისად ეხლაც სანამ რაღაცნაირად ქმედითი ნაბიჯები არ გადაიტმება, მანამდე ალბათ თოდი მედიანად ვერ ვიქნებით აგერსთან განცხადებებთან დაკავშირებით განწყობილი, იმიტომ რომ ესეთი განცხადებები ძალიან ბევრი წელია ისმის, თვითონ ეს დასკვნაც კი ამ განცხადებ რაღაც ამის აღიარება იყო, თუმცა აი ხედავთ კიდევაც ამ დასკვნას აბუძოთ, რომ ქმედითი ამას არაფერი ჯერჯერობით არ მოხოლია. გიორგი, ჩვენ ნახეთ დაახლოებით იგივე პროცესები მიმდინარეობდა დაახლოებით 1 წლის წინ, როდესაც სახელმწიფო ჩაერთო ამ საკითხში, მაშინ იყო პირობა გაცემული, რომ ეს პრობლემები მოგვარდებოდა. შემდგომ ნახეთ, რომ დაახლოებით 1 კვირის წინ აღნიშნულ გვირაბში მეშახტეები მოიწამლენ, ხო, აღნიშნული შახტის ერთ-ერთ გვირაბში. სახელმწიფოს ჩართულობა და სახელმწიფოს პასუხისმგებლობა როგორ შეგვიძლია დავინახოთ ამ პროცესში? რა შეიძლება დავავალოთ სახელმწიფოს ჩვენ მედიამ, სამოქალაქო საზოგადოებამ და სხვებმა, რა შეუძლია გააკეთოს იმისათვის, რომ ღირსეული შრომითი პირობები შეიქმნას ადგილზე, თუ ამის გაკეთება კომპანიას არ სურს?
ხო, ესეთა რამდენიმე ცხადია, რამდენიმე ტიპის ინტერვენცია შეგვიძლია ვისაუბროთ სახელმწიფოს მხრიდან. პირველ რიგში თვითონ აი ამ მოვლენების კონტექსტში აუცილებელია, რომ სახელმწიფო შეხვდეს ციციგური შახტის მეშახტეებს, სადღაც 250 მეშახტეზე არის საუბარი და მათ ესაუბროს კონკრეტულად მათ ჩივილებზე, რომელიც ამ პროტესტს უდგას უკან. თუმცა უფრო ფართოდ ამაზე სხვადასხვა თვითონ ავტორული დასმაც საუბრობს, რომ სახელმწიფო უნდა უზრუნველყოფდეს გონივრული რისკის კანონმდებლობას, ანუ კანონმდებლობა უნდა იყოს დახვეწილი იმდენად, რომ მან შეძლოს გონივრული რისკის ზღვარის გავლება, ანუ რომ რაღაცნაირად დადგენილი იყოს, რა ითვლება გონივრულ რისკად, რა არ ითვლება არაგონივრულ რისკად კონკრეტულად სამთო-მოპოვებით სექტორში. და შემდეგ მან უნდა უზრუნველყოს ძლიერი შრომის ინსპექციით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ამ გონივრულ ზღვარის რაღაცნაირად ამოქმედება. ეს არის უფრო ალბათ საშუალოვადია პერსპექტივაში, ხოლო რაც შეეხება უფრო გრძელვადია პერსპექტივაში, სახელმწიფოს აუცილებლად უნდა ქონდეს რაღაც ტიპის ალტერნატიული მაკროეკონომიკური გეგმაც, რომელიც ადგილზე დასაქმებულებს გააზლიერებს იმ კუთხით, რომ შეუძლებელი იქნება მათი ამ ალტერნატივების გამოყენება. ხო, ამასაც ვხედავთ, რომ დღეს ციციგურის შახტის მეშახტეებს, ხო, მაგალითად, სხვა გაწაწლელი არ აქვს და ეს მათ ხდის ძალიან მოწყვლადს იგივე დამსაქმებელთან მოლაპარაკების დროს. ანუ როცა ამ დამსაქმებელმა ძალიან კარგად იცის, რომ ამ ხალხს სხვა სამუშაო ადგილები არ აქვს და სხვაგან ვერც წავა, მათ იციან, რომ ეს ხალხი მოლაპარაკების დროს არის ძალიან სუსტ პოზიციაში და სახელმწიფო აქაც უნდა რაღაცნაირად ფიქრობდეს ინტერვენციებზე, რომელიც ტრიბულის მოსახლეობას შესთავაზებდა ალტერნატიულ დასაქმებელ წყაროებსაც მათ შორის. ეს არის უკვე რაღაც ალტერნატიული განვითარების სტრატეგიების ნაწილი. თუმცა მანამდე აუცილებელია. მოკლედ, ჩვენ ვამბობთ, რომ აი სახელმწიფო უნდა აკეთებდეს ამას, კომპანია უნდა აკეთებდეს ამას, მაგრამ ისინი მაინც არ აკეთებენ. ხშირ შემთხვევაში, ჩვენ ნახეთ წინა შემთხვევაში, აი რაღაც გაფიცვის შემდეგ მოუწიათ მაინც ამ ადამიანებს რაღაცა ცირე დაპირების შემდეგ, რომ დაბრუნებულიყვნენ თავიანთ სამუშაოზე, თუმცა დაპირება მაინც არ შესრულდა. ახლა ისევ მოუწიათ გაფიცვა. მოუწიათ, ანუ გაფიცვა არა, გამოსვლა გარეთ და გაპროტესტება, თუმცა ახლა რაღაც აი სახელმწიფოს კი არა და აი კომპანიის და აი მეორე ხარისტის ხუზე და ასხა წყალი ალბათ ამ კორონავირუსის სიტუაციამ, როცა მეორე ხარისხოვანი გახდა ეს პრობლემა ქვეყანაში ეპიდემიის შემდეგ, ხო? როგორ ფიქრობთ აი გაგრძელებას, რა შეიძლება მოხდეს შემდეგ, ისე რომ არ დაიკარგოს აქტუალურობა ამ თემის და რაღაც მივიღოთ კონკრეტული შედეგი, რომ არ დაზარალდნენ მეშახტეები, რომლებსაც თქვენ როგორც თქვით, ერთადერთი შემოსავალი ეს აქვთ მხოლოდ და წასასვლელი პრინციპში არც აქვთ არსად. ხო, კარგი კითხვა არის, რთული კითხვა არის. Ну, პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ამ თემის მოსაგვარებლად აუცილებელი იქნება, რომ ამაზე მედიაშიც იყოს საუბარი და იყოს რაღაც იგმისეული საუბარი, რომ გაცდეს ეს თემა რაღაც ეპიზოდურ გაშუქებას და აფრივ, ну, ხო, დიდი მადლობა თქვენს, რომ ამაზე საუბრის რაღაც საშუალებას გვაძლევთ. კარგი იქნება, რომ უფრო მეტი სივრცეები ეთმობოდეს ხადია ამ თემას და ზოგადად სამთო-მოპოვებით ინდუსტრიას, თუმცა ხო, ასე თუ გეთახმებით, ძართული არის მით უმეტეს ამ კორონავირუსის პირობებში ამ ყველაფრის გაკეთება და მით უმეტეს კიდე უფრო გართულდება შეიძლება წინასაარჩევნო პერიოდში, იმიტომ რომ რაღაცნაირად ტყიბულის პრობლემები და იგივე ეხება იგივე ჭიათურის პრობლემებსაც რაღაცნაირად ითვლება რაღაც გამონაკლის შემთხვევებად, რომელზეც დროეთმო მხოლოდ ეპიზოდურად, მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ მდგომარეობა რაღაც კრიზისულ ნიშნულს აღწევს. ამ მხრივ ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია ისევ სახელმწიფომ დაინახოს თავისი რაღაც ცენტრალური როლი ამ ამბავში და გაცდეს ეპიზოდურობას, შეცვალოს სტრატეგია, აღარ იყოს რაღაც კრიზისების გადაგორებაზე ორიენტირებული და შეიმუშავოს გრძელვადიანი სტრატეგია, რომელიც რაღაც ალტერნატივებსაც შესთავაზებდა ადგილობრივებს და ხო, სხვანაირად ამ ჩიხიდან გამოსავალი მე პირადად, რა ვიცი, არ მესახება და წარმართული წარმოსადგენია. გიორგი, პრინციპში ჩვენი მხრიდან შეგვიძლია გითხრათ, რომ სანამ ჩვენ ჰეშტეგი ვართ, მუდმივად ვიქნებით სივრცე იმ ადამიანებისთვის, რომლებიც იბრძვიან სამართლიანობისთვის. შრომითი სამართლიანობა იქნება ეს თუ საკანონმდებლო. მოკლედ, ეს სივრცე ნებისმიერ დროს არის ადამიანებისთვის, რომლებიც საჭიროებენ ჟურნალისტების დახმარებას. მადლობა, რომ გვერთვებოდი გიორგი ცინცაძე, ადამიანის ხლების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის. კი, დიდი მადლობა თქვენ და ხო, ადამიანებს თვალყურს თქვენ ტელევიზიაში მიდენ მოვლენებს და ჯერ ხარს და დიდი მადლობა, რომ ამ თემებს აშუქებთ ხოლმე, ესე კარგად. ასეთები ვიქნებით, სანამ ვიქნებით. მადლობა IMC-ს. წარმატებები უსურვოთ IMC-ს მეშახტეების უფლებების დაცვის ნაწილში და დავამშვიდობთ სტუმარს. დიდი მადლობა.
დავამშვიდოთ სტუმარს დღეისათვის ეს იყო ჩვენი ბოლო ჰეშტეგი შეგვიძლია მაყურებელსაც დავამშვიდოთ პრინციპში ხვალამდე ხვალ 19